ჩვენი წარმოდგენია მეღვინეობა რთველისი, ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების კომპანია რთველისი აწარმოებს ქართულ ტრადიციულ ქვევრის კლასიკურ და ცქრიალა ღვინოებს. რთველისის ქვევრის ღვინოები განსაკუთრებული გემოვნური თვისებებით გამოირჩევა და მრავალი საერთაშორისო ჯილდოს მფლობელია. ქისი ქვევრს მოპოვებული აქვს საერთაშორისო და აღიარებულ ღვინის კონკურსებში არაერთი ოქროს მედალი. ჩემო მეგობრებო, 26 საუკუნოვანი მეგობრობის გასაგრძელებლად და გასამყარებლად ჩვენთან პირდაპირ ისრაელიდან სიყვარულით და სიმღერით შალვა მორელი გვეწვია. Shalom, shalom. Shalom, shalom. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? მადლობა ღმერთს. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. გაგვახარეთ. მადლობა. ესე იგი, შალვა მორელი, გორელი უფრო უხდება, მაგრამ იმერელი მორელი მყავს და პირველად ყავს იმერელი მორელი სტუმრად რა. ისე უცებ აქვე ვიტყვი, მორელი ხარ და მორიელი ხო არა ხარ, ცოდი აქოთი. აა, შულდოსანი. შულდოსანი. ისა ბედნიერი. კი ბატონო. აა, ერთი საინტერესო კითხვა მაქვს რა. ისრაელში უფრო ცნობილი ქართველი მომღერალი ხარ თუ საქართველოსში უფრო ცნობილი ებრაელი მომღერალი ხარ? საქართველოსში უფრო ცნობილი მომღერალი. მართლა ხო? კი. მართლა. აქედან წავედი 12 წლის ვიყავი. 92-ში, კი, მაშინ რო აირია ყველაფერი და წავედი და ძალიან მინდოდა რომ ჩემ ხალხს სადაც მე დავიბადე და გავიჟარდე იქ ყოფილიყავი ცნობილი. განსაკუთრებით რა ეს არისო ჩემი ჩაფიქრება ეს ფინანსი და გასაგებია. ეს უბრალოდ მინდოდა რომ იქ სადაც მე დავიბადე და გავიზარდე იქ ყოფილიყავი ცნობილი და მადლობა ღმერთს და მადლობა იმ კომპოზიტორებს მის სიმღერები დამიწერა. კი ბატონო. და ვისაც მოუპარე. არ არის მარტივი ხათ ხო და ესე იგი სამტრედიიდან მოგიწია გასვლა? გულაში. კი. ხო. ოდა ცუდი პერიოდი იყო სამტრედიიდან მოგიწია გასვლა და ველოსიპედით ხوار წახვედი. კი. კი, სხვაგვარად. ერთი რამ იყო ველოსიპედი, რასაც არ იპარავდნენ. ყველაფერს იპარავდნენ, იმიტომ რომ მეული იყო, იპარავდნენ მანქანაში. ყველაფერს იპარავდნენ მარტო სამ ველოსიპედით და ნუ სამაკატები მაშინ არ იყო, მაგრამ უფრო მაშინ არ იყო ხო, მაგრამ ველოსიპედი ისეთ, ესე კულა. კულაში. კულაში, კულაში, კულა, ხო, კულაში. ხო და ივრითულად იმერული აქცენტით თუ ლაპარაკო? ივრითულად იმერული აქცენტით ივრითულად ვერ ლაპარაკო. იმერულად ლაპარაკობ ივრითული აქცენტით და მიმიხვდით იქანა აქან არა ვახარ შენე და შალომ სიმონ ეს შეიძლება ხო? ხო? სხვათაშორის ხო ყველამ ვიცით ესე რაც მაგრები ვართ ქართველები ვართ და აი იქ მყოფი ქართველები თუ ამბობთ ხოლმე რაც მაგრები ვართ ქართველი ებრაელები ვართ სხვათაშორის ქართველი ებრაელები ძალიან დიდ დაფასებაში არიან ისრაელში. დამერწმუნეთ, ძალიან მაგარი სახელით დადიან, ძალიან ანუ ქართველმა ებრაელმა ისრაელში თუ გითხრა სიტყვა, ის სიტყვა სიტყვა, თუ იქ კონტრაქტი არ არის საჭირო და არაფერი. ანუ ბევრი ლაპარაკი არ არის საჭირო, ძალიან მაგარ პატივს ხსენენ სხვათა. გადასარევი ამბავი და რა ერთი საინტერესო კითხვა მაქვს. როგორ ფიქრობ ხა თქვენ უფრო გაქვთ სამტრედიული კილო თუ ნინო ჩხეიძეს აშდოდური? შირი სტუმარია, ხო? პირობა მომეცირო რომ მოვა ნინო აქ თქვენთან გადაცემაში იგივე შეიძლება ხო? კი, აუცილებლად გითხავ. აშდოდიდან რო ჩამოდის ხათაშორის აშდოდურას ლაპარაკი. რომ ბრუნდება უკან. კი, კი. ერთი საინტერესო რამ გაქვს ნათქვამი, რომ მუსიკოსი წარმატებული რომ იყოს, აუცილებლად რესტორანში უნდა მუშაობდესო. კი ბატონო. ხო და რა მაინტერესებს იგი? შენ რომელი გირჩევნია ხელში, მიკროფონი თუ შამფური? მიკროფონი, შამფური, კომპიუტერი, აიპადი, კასტრული, ტაფა და რა ყველაფერი ერთად. აცხული, ხო? რა მნიშვნელობა აქვს მე? ხო და ნახე ჩვენ სხვათაშორის წარმატებაზე მაქვს საუბარი, ეგერ რა ქვია მას ილია თოფურიამ მოყვა თავისი ისტორია, ესე იგი აქტუალური ვიყავ გეფცები რომ წარმო საიდან დაიწყო და სად მივიდა. კი. ბრავო ილია თოფურიას.
Bravo, საქართველოს ფეხბურთის ნაკრებს. Ნამდვილად, ნამდვილად. ძალიან ბიჭებო, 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 გამარჯობა, ბიჭებო. აი, იმდენად პატრიოტულად მოვეკეცე ამ ყველაფერს და მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ემიგრანტი, მე ვიცი რა ხდებოდა ძალიან ბევრ ქვეყანაში, რომ რა ვიცი, საქართველოში არის შეიძლება 2 მილიონ ნახევარი მაცხოვრებელი, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ იმდენი სამეგობრო გვყავს და იმდენი მოყვარული ადამიანები გვყავს, რომ ერთი 100 მილიონი კიდე ჩვენს მხარეს არის და ასე რომ ისია. ხო და ეს თქვენ ნათქვამს რომ მიუბრუნდეთ ისევ, რომ აუცილებლად რესტორანში უნდა მუშაობდეს. ეგ შეიძლება ვთქვათ არის ისრაელში. აი საქართველოში როგორ არის? ისეთ რომ მომღერალი წარმატებული რო იყოს, სადმე უნდა მუშაობდეს? რესტორანში კი არა, ელექტრიკის ან ტექნიკის. სადმე ხო ფული უნდა შეიტანოს ოჯახს, რჩენა უნდა, რა ქნა, რა მეღა. მომღერლობაზე აღარ არის საუბარი. წეგან ახსენე ბატონო ჩემო, რომ ბევრი სიმღერა ვინც დამიწერა და ვისაც მოპარი, მადლობა ყველასო, ხო და ერთი რჩევა მინდა მოგცეთ რა, ძალიან ტრენჩია ერთი სიმღერა, გეცოდინებათ ქართული დისკო, ხო და ებრაული დისკო რო გააკეთე. სხვათა შორის ფიქრობდი ამაზე რაღაცა, მაგრამ რა არიცი რატო გავჩერდი? ხო ბიჭო, ვის მოპარე? თქვენ თუ იტალიელებს? რა ეგე ამიტომაც იცი რა, სხვათა შორის ბევრი იმართლებს თავს და ჩვენ გვყარავენ, მაგრამ იმათ იბრალები რომ იტალიელებს მოპარეთო, არა, ჩვენ გვყარავენ, მაგრამ მე ტექსტი შემიძლია გაგიზიაროთ. ანუ დამიწერე რა, მაგალითად ხო, ჩვენს ისრაელში ჩამოდიან მერაბი ნინო ჩხეიძე, აქ იყო ანრი ჯოხაძე, ზოგი სამჯერაც ნამყოფია, ამბობდა ირმა სოხაძე. ნუ გზარი მათ სიმღერა, ხვიჩა მაგრად დაუგრა, სუხი სიუზე ვიცეკვე დავიღალე. აქ ისიც მინდოდა, ნუ გზარი მათ სიმღერა, ფორჩხიძე მათ დაუკრა, მაგრამ არ დაუკრია და რა უკრა. ხო და მე ამას გისურვებთ, რომ ძალიან წარმატებულია თქვენი სიმღერა, რა თქმა უნდა, მთელი მსოფლიოში, და ამას გისურვებთ, რომ შაკირას და ელტონ ჯონს ერთხელ მაინც თქვენი სახელები ეთქვა. ო ეს უკვე ეს ამინ, ამინ, ნამდვილად. ხო და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზანებისთვის, წარმატებას გისურვებთ. ის რაც ახლა ვილაპარაკეთ, რომ ყველაფერმა წინ და წაიწიოს და ამ ყველაფრის საწინდარი უკვე ნათლად გამოჩნდა სპორტიდან დაწყებული და ეს ყველაფერი ესე ძალიან გახარებული ვიყოთ ყოველთვის და წარმატებული და სანამ აი ამ ებრაულ დისკოს გააკეთებთ, თქვენი ერთი სიმღერა რომ გვაჩუქოთ მანამდე, მაგრამ სანამ თქვენ იმღერებთ, მე თვალისის არაჩვეულებრივ ღვინოსაც გადმოგცემ საჩუქრა. კი, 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 კი. ხო შენს გვერდით კარგო ასე მგონია, რომ გული არ დაბერდება, თუმც გოგონები ბევრი მხოლია, ვერავინ ვერ შეგედრება. მე ამ სიმღერას შენთვის ვღერი ვარ და ვერავის შეგადარებს ხვას, შენ რომ არსებო ბედნიერი ვარ, არასოდეს დაგანებებ ჩანს. მე შენოდ ვეღარ ვიცოცხლე, ჩემს თავს მე შენთვის მინახავ, ერთადერთო ჩემო სიცოცხლე. იცი მე როგორ მიყვარხარ, მე შენოდ ვეღარ ვიცოცხლე, ჩემს თავს მე შენთვის მინახავ, ერთადერთო ჩემო სიცოცხლე. სიცოცხლე რატომ მოგიწყენია, შენსევ და სულ არ გიხდება, ეს გული კარგო მხოლოდ შენია და მუდამ ასე იქნება. მე ამ სიმღერას შენთვის ვღერი ვარ და ვერავის შეგადარებს ხვას, შენ რომ არსებო ბედნიერი ვარ, არასოდეს დაგანებებ ჩანს. მე როგორ მიყვარხარ,
ვეღარ ვიцоცხლე ჩემს თავს მე შენთვის მინახავ ერთადერთო ჩემო სიცოცხლე იცი მე როგორ მიყვარხარ მე უშენოდ ვეღარ ვიцоცხლე ჩემს თავს მე შენთვის მინახავ ერთადერთო ჩემო სიცოცხლე ერთადერთო ჩემო სიცოცხლე.